მართლმადიდებელი ეკლესია პირველი მსოფლიო კრების წმინდა მამათა კვირას აღნიშნავს. კათოლიკოს პატრიარქმა სამლობის საპატრიარქო ტაძარში წირვა-ლოცვა აღავლინა და იქ ადაგა. პატრიარქის განცხადებით ბოროტება არ იკურნება ბოროტებით, ბოროტება იკურნება მხოლოდ სიკეთით და სიყვარულით. პატრიარქმა ახალგაზრდა თაობაზე და სკოლაში მასწავლებლების მნიშვნელობაზე ისაუბრა. მართალია ზოგიერთი ქართველი ერისადმი მტრულად განწყობილი ცდილობს დააპირისპიროს ჩვენი ახალგაზრდობა, მაგრამ არაფერი გამოუვათ, მინდა ვთხოვო ჩვენს პედაგოგებს, სკოლის დირექტორებს გაუფრთხილდნენ ბავშვებს, განაცხადა ილია მეორემ. ზოგიერთი მტრულად განწყობილი ქართველი ერისადმი ცდილობს დაყოს ჩვენი ახალგაზრდობა, ცდილობენ დაუპირისპირონ ერთმანეთს ჩვენი ახალგაზრდობა, მაგრამ ვერაფერი ვერ გამოუვა. მე მინდა ვთხოვო ჩვენს პედაგოგებს, დირექტორებს, მასწავლებლებს, გაუფრთხილდით ჩვენს ბავშვებს. ჩვენ უნდა მივცეთ არა მარტო ცოდნა, არამედ აღზრდა, ყოფა-ქცევა, ეთიკა, სისუფთავე.